ბავშვებო, გიყურებთ და მიხარია, ისე კარგად თამაშობთ, მაგრამ იმ გოგომ რა დაგიშალათ, რატომ არ ათამაშებთ? ჩვენ მას ჯერ არ ვიცნობთ. მერე გავიცნოთ. მოდი, მოდი. შენ არ ცხოვრობ? არა. აბა სტუმრად ხარ? არა, არა. აქ არ ცხოვრობ, სტუმრად არ ხარ. აბა ჯადოქარი ხარ? ჩვენ დევნილები ვართ. თქვენი სახლები წაგართვეს? ხო, ომი იყო, სროლა, იწოდა ყველაფერი. ჩვენ გვეშინოდა და დედამ წამოგვიყვანა. ყველაფერი დავკარგეთ. მე ხომ დაიბრუნებთ? დაიბრუნებთ კი არა, დავიბრუნებთ ერთად. თქვენი საუბარი გავიგეთ და თქვენს დასახმარებლად მოვედით. მანდელა საქართველოს მტერი არ მოკლედია. ცხრამეტი ერთი ხარ მეორე. სულ ბრძოლაში იყო მთელი ქვეყანა, მაგრამ მშობლო ვერ წაგვართვეს. იმიტომ გადარჩა საქართველო, რომ მის ისტორიას ყველა სწავლობდა და აძლიერებდა. ჩვენ გადავწყვიტეთ, თქვენც მოგიყვეთ ისტორია საქართველოს. იმიტომ რომ თქვენ პატარა ერთო უნდა გააგრძელოთ ჩვენი გზა. მაშინ მტერი ვერაფერს დაგვაკლებს.